კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა ქვეყანაში გაიზარდა. რაშო, ხელი არ მოკიდო, რაშო, ამ ხელა ქვეყანაში ვირუსია გავრცელებოდა, ხელი არ დიგიბანია და ტელეფონს ხელს კიდებ? აუ, აი, ზედა ჩემო. და საშო ბანდო, ბანელი ხით, მომეცხელი. აი, ვისურეკა მითხარეთ, ვისურეკა, მაკოს ხო, მაკოს ვურეკა. მაკო, მაკო, აჰა, მაკო. ასე, მაკო. შვილო, მე რა გაგაფრთხილე? ალო. მსა მაკა მე თბილისში ვარ და გამო რა. ჩამოხედი უკვე? კაი, გამოვა ცოტა ხანში. დედა, აქ რა გინდა? ხმა. აუ. შენ კორონავირუსი არის რა არის?